ახლა საქართველოს ჯვარდაწერილი ოჯახების მესამე და მომდევნო ბავშვებს პატრიარქი უახლოეს მომავალში მონათლავს დღეს საქველმოქმედო ფონდ ლაზარეში ჩვილების რეგისტრაცია იწყება. ნათლობის მსურველმა ოჯახებმა ქორწინების და ჯვრისწერის მოწმობების, პასპორტების, ყველა შვილის ნათლობის მოწმობის და მოსანათლე შვილის დაბადების მოწმობის ასლები უნდა წარადგინონ. რეგისტრაცია დღეს 12 საათზე დაიწყება და 16 საათამდე გაგრძელდება. პროცედურა 14 ნოემბერს დასრულდება. ნათლობის ზუსტი თარიღი რეგისტრაციის დამთავრების შემდეგ ახდება ცნობილი.